მოგესალმებით, ეთერშია რადიო პროექტი მე და გარემო, რომელსაც წარმოგიდგენთ სპეციფიკური ნარჩენების მართვის ასოციაცია ვეისლესი. და წამყვანები მე და გარემოსი ანა ცხადაძე და გიორგი გულიაშვილი მიმოვიხილავთ ყველა იმ თემას, რაც ჩვენ გარემოს უკავშირდება, ბუნებრივ გარემოს და შესაბამისად უკავშირდება ჩვენ ჯანსაღ ცხოვრების წესს. დღევანდელი გადაცემის თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველასთვის საინტერესო წესით. ეს ეხება სამედიცინო ნარჩენების მართვას. აქვე დავაკონკრეტებ, რომ სამედიცინო ნარჩენები არის განსაკუთრებულად სახიფათო ნარჩენები, რომელიც წარმოიქმნება სამედიცინო დაწესებულებებში, ლაბორატორიებში და ასე შემდეგ, სხვადასხვა манипуляციების შედეგად. ეს ასევე ერთ-ერთი იმ ტიპის სახიფათო ნარჩენია, რომელიც პირველ რიგში შევიდა ძალაში მათი მართვა და რეგულაციები შესაბამისი. მოკლედ დიდი ხანია საქართველოში უკვე ამ მიმართულებით ხდება მუშაობა, როგორც სამედიცინო დაწესებულებების შიგნით, ასევე სერვისის მიმართულებით, რაც შეეხება ამ ნარჩენების გაუნებელყოფას და მისი მართვის მექანიზმები გარდაულად უნდა შეესაბამებოდეს დადგენილ ნორმებს და სტანდარტებს. გადაცემის სტუმარია ძალიან საინტერესო ადამიანი, ბატონი ლევან ჭედლიშვილი. არ უყვარს ხოლმე ბატონ ლევანს ექსპერტად რომ მოიხსენიებ და შესაბამისად მომიწევს მისი რეგალიების ჩამოთვლაც. პირველ რიგში ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორი, 30 წლიანი სამედიცინო მენეჯმენტის გამოცდილება და 20 წლიანი გამოცდილება სამედიცინო ნარჩენების მართვის სფეროში. ამჟამად სამედიცინო კლინიკების ქსელის ხელმძღვანელი. მოგესალმები ბატონო ლევან, მოგესალმები გიორგი. მოგესალმებით მსმენელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ყველაზე მნიშვნელოვანია ამ თემის უფრო აქტუალურ კონტექსტში წამოჭრისთვის ანას ძალიან დიდი მადლობა. მოგესალმებით, მეც მივესალმები ჩვენს მსმენელს და ნამდვილად საინტერესო თემა გვაქვს დღეს და ესეთი საჭიროა და მნიშვნელოვანი. და იმედია და თან დარწმუნებულიც ვარ, რომ ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივა. აბსოლუტურად. მოდი დავსვავ პირველ კითხვას, ხომ? ანუ როგორც თავშივე ვახსენე, თქვენ გამოცდილება გაქვთ სამედიცინო ნარჩენების მართვის, როგორც სამედიცინო დაწესებულებების შიგნით, ასევე მომსახურების სფეროში. შესაბამისად, მოდით მოკლე ექსკურსი რომ გავაკეთოთ მსმენელისთვის, რა კატეგორიებად იყოფა სამედიცინო ნარჩენები, რას ნიშნავს საერთოდ სამედიცინო ნარჩენები, როგორ ხდება მის სეპარირება შიგნით, მაგალითად საავადმყოფოში და შემდგომ მომსახურება რას ნიშნავს და როგორ ხდება მისი გაუნებელყოფა. დიდი მადლობა შეკითხვისთვის ანა. უპირველეს ყოვლისა მინდა განმარტო რას ნიშნავს სამედიცინო ნარჩენი. ვინაიდან და რადგანაც არსებობს მცნება სამედიცინო სახიფათო ნარჩენის, ახლავე უნდა ჩამოვყალიბდეთ იმ აზრზე, რომ ეს ნარჩენი არ არის ჩვეულებრივი ნარჩენი, რომელსაც უკაცრავად მუნიციპალური ნარჩენის კატეგორიაში გავიყვანთ. ანუ ეს არ გროვდება ოჯახში, არ გროვდება სხვა საქმიანობიდან გამომდინარე, გროვდება მხოლოდ იმ სამედიცინო დაწესებულებებში, რომლებსაც გააჩნიათ კონკრეტული სამედიცინო ლიცენზია და შეხება აქვთ ინფექციებთან, შეხება აქვთ ოპერაციებთან, მარტივად რო თქვათ, შეხება აქვთ ლაბორატორიულ კვლევებთან და ასევე მე მოვიხსენიებ როგორც სტომატოლოგიურ კლინიკებს, ასევე მოვიხსენიებ ვეტერინარულ კლინიკებს, ასევე მოვიხსენიებ სილამაზის სალონებს, სადაც ხდება სისხლთან კონტაქტი, ანუ ეს არის პედიკური, მანიკური და სხვა დანარჩენი ასე ვთქვათ სახიფათო манипуляция სხეულთან. ეს არის როგორც ბასრისაგნები, ასევე არის რბილი ქსოვილები, ასევე არის პათოლოგიური, პოსტპათოლოგიური ნარჩენები, რომლებიც ოპერაციის შემდგომ რჩება და მათი მართვა ხდება ორი სახით. არსებობს სპეციალური ერთჯერადი კონტეინერები და ხასუსო ერთჯერადი კონტეინერები, რომლებიც უნდა იყოს გერმეტულად დაცული, უნდა დაიხუროს თავსახური, ისე რომ
არ მოხდეს გაჟონვა, ჰაერის შეპარვა და ასე შემდეგ. და უნდა მოხდეს კონკრეტული სამედიცინო ნარჩენის კატეგორიისთვის კონკრეტული სპეციალური კონტეინერის გამოყენება. არსებობს მრავალნაირი კატეგორია ნარჩენის, მაგრამ სამს გამოვყოფ, ეს არის ბასრის საგნები, ეს არის რბილი ქსოვილები და ყველა სხვა დანარჩენი სახარჯი მასალა და არის პათოლოგიური ნარჩენი, რომელიც არის ადამიანის ოპერაციის შემდგომ ქსოვილები, რომლებიც რჩება ოპერაციის დასრულების შემდეგ. ეთილი. დიდი მადლობა. ანუ ამ ორ როგორც ვიცით, სამედიცინო დაწესებულებებს კურირებს ჯანდაცვის სამინისტრო. და უკაცრავად კიდევ არსებობს რადიოაქტიული ნარჩენები, ეს არის თერმომეტრის სხვადასხვა ხსნარები, არის თერმომეტრის ვერცხლის წყალი ქიმიურ ნარჩენში გადის. ესეც არის სამედიცინო ნარჩენი, რომელიც სამონტყოფოსთან და სამედიცინო დაწესებულებებთან რენტგენის ფირები, სითხეები, ყველაფერი რაც დაკავშირებულია პაციენტთან მომსახურების შემდგომ დარჩენილ ყველა იმ ნარჩენთან, რომელიც შეგროვებაც ხდება. აქ გვაქვს ანუ ორი სამინისტრო. ერთი, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრო, რომელიც კურირებს და ზედამხედველობას ახდენს შიგნით სამედიცინო დაწესებულებებში ნარჩენების სეპარირების საკითხს და ასე ვთქვათ ჯანდაცვის სამინისტროს აქვს ის პრეროგატივა, რომ შეამოწმოს სამედიცინო დაწესებულება, რამდენად სწორად ხდება შიგნით სეპარირება ამ ნარჩენის, რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანია, ამის სწორად სეპარირება და ამას შევეხებით შემდგომ, იმიტომ რომ ამისი უკვე ვთქვათ იმ ადგილას თუ იმ ტერიტორიაზე მიტანის შემთხვევაში, სადაც ხდება უკვე ამისი ეს იქნება დაწვა თუ სხვა ფორმით გაუნებელყოფა, იმდენად მნიშვნელოვანია, რამდენადაც უკვე იმ კომპანიას, რომელიც ემსახურება სამედიცინო დაწესებულებებს, უკვე ამოწმებს გარემოსდაცვის სამინისტრო. ანუ მარტივად რომ თქვათ, მე წარმოვადგენ კომპანიას, რომელიც ემსახურება სამედიცინო სამონტყოფოს, მაქვს იქიდან უკვე სეპარირებული დალუქული, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ნარჩენი, მაქვს ჩემს საწარმოში თუ იმ ადგილას, სადაც ამის გადამუშავებას ვახდენ, კონკრეტული ფორმით და შემდეგ შემოდის ჩემთან გარემოსდაცვის სამინისტროს შემოწმებაზე და რა ხდება? ანუ მე რაზე ვარ პასუხისმგებელი? ამ ორი სამინისტროს და კანონმდებლობის მიმართებაში რა თქმა უნდა, ეს ძალიან საინტერესოა და ძალიან და ამაზე ბატონ ლევანის ვთქვათ, რომ გვიპასუხოს, მაგრამ თან აუხსნათ მაყურებელს, რომ როგორ შეიძლება რომ გაუნებელყოფა მოხდეს ამ ნარჩენების, როგორი წესით ხდება. ორი წესი არსებობს, ერთი არის ინსინირაცია, ეს არის მარტივენით რო თქვა დაწვა, ანუ ყველაფერი რაც მოდის კონკრეტულ ობიექტზე სამედიცინო ნარჩენი, ეს ყველაფერი იწვება ფერფლის დონეზე. და არის ავტოკლავირება, მშრალი და სველი. ავტოკლავირება ჩვეულებრივი სტერილიზაცია, ანუ ორთქლით ხდება მათი, ასე ვთქვათ, ინფექციების დაწვა და მაღალ ტემპერატურებზე ხდება ინფექციების დაწვა, ან ცხელი წყლით. სამწუხაროდ ორივეს შემთხვევაში გვაქვს მედლის ორი მხარე, რომ ერთის მხრივ ინსინირაცია ძალიან კარგი მეთოდია, მაგრამ ეკოლოგიასთან აბსოლუტურად შეუსაბამოა დღეს და ავტოკლავირების შედეგადაც, როდესაც ხდება ორთქლით და წყლით გაუნებელყოფა იმ ნარჩენის, ეს ჩვენ გვაძლევს დაახლოებით -20% ნარჩენის ისევ იგივე მოცულობით არსებობას. ანუ რაოდენობა ისევ იგივე გვჩება და მოდით ესე ვიტყვი, ავტოკლავირების შედეგად უფრო მარტივად ხდება მუნიციპალურ ნარჩენის კატეგორიაში და კლასიფიკაციაში სამედიცინო ნარჩენის გადაყვანა, ვიდრე ინსინირებისას. ორივე შემთხვევაში საქართველოში კომპანიები, რომლებიც ემსახურებიან სამედიცინო ნარჩენების მომსახურებას, სრულ მომსახურებას ვიძახი, შეგროვებას, ტრანსპორტირებას და გაუნებელყოფას, არსებობს კომპანიები, რომლებსაც ინსინერატორები აქვთ, არსებობს კომპანიები, რომლებსაც ავტოკლავირების საშუალებები აქვთ. თუმცა, კიდევ ხაზს უსვავ, არის
მედლის ორი მხარე და ამაზე საკამათოდ შეიძლება ვისაუბროთ, რა უფრო უმჯობესია, ინსინირება თუ ავტოკლავირება. ვინაიდან და რადგანაც ინსინირების შედეგად დარჩენილი ფერფლი კვლავ სახიფათო ნარჩენად ითვლება, ამის საკანონმდებლო ბაზაზე ვსაუბრობთ და შემდგომში ამ ფერფლის მოშორება უკვე იმ კომპანიას, ვინც ემსახურება ამ ნარჩენს, არ ხდება. ანუ რისი თქმა მინდა, არსებობს სახელმწიფოში ნაგავსაყრელები, რომელთა ჩამონათვალში ამ მომსახურებით მიღებული, ანუ ინსინირებით მიღებული ფერფლის ჩაბარების უფლება არ აქვს. და მეორე, როდესაც ჩვენ ვიღებთ წყალს, ან ორთქლს, ან სხვა კონკრეტულ ნარჩენს, ეს წყალი სადღაც უნდა გადავღვაროთ. ვინაიდან ეს წყალიც ინსინირებულია, ბინძურია, ასე მარტივენით, დაბინძურებულია. ეს წყალი ან სანიაღვრეში უნდა ჩავღვაროთ, ან კანალიზაციაში უნდა გაუშვათ, ან სადღაც უნდა მოვიშოროთ. აქედან გამომდინარე, ამ წყალზეც პრობლემა გვჩნდება, იმიტომ რომ ის კომპანიები, რომლებიც ემსახურება წყლის მოწოდებას სახელმწიფოში, ითხოვენ უამრავ ლაბორატორიულ კვლევებს და ესეც ხარჯებთან არის დაკავშირებული. ანუ სრული ფაქტიურად ეხლა გამოდის ისე, რომ კი, ჩვენ პირობითად ეს სახიფათო სამედიცინო ნარჩენი ინსინირაციის გზით გავანადგურეთ, მაგრამ დაგვჭა ფერფლი, რომელიც დაახლოებით დაუშვათ ტონაზე დაგვჭა 10%, ანუ 100 კილოგრამი ფერფლი, რომელიც არის დაბინძურებული ისევ. იცით რა არის? დაბინძურებული არ არის, ჩვეულებრივი ფერფლია, მაგრამ აქ ერთი ყველაზე მთავარი აქსიომაა. ნარჩენების ნაგავსაყრელზე, მუნიციპალური ნარჩენების ნაგავსაყრელზე, პირობითად ნორიოს, ლილოს ნაგავსაყრელი რო ავიღოთ. იქ რომ მივიტანოთ ეს ფერფლი, მათი განთავსება ერთადერთი წყარო არის მიწაში დამარხვა. ანუ არის ესეთი სპეციალური კოდები, D10 თუ არ ვცდები კოდი, რომელიც მოიცავს თავის თავში, რომ მიწაში უნდა დაიმარხოს. ვინაიდან და რადგანაც ეს ფერფლი კუმშვადი მასალაა და ყველაფერი ის, რაც დავწვით ტონიდან 0.00001 თუნდაც ქრომიც რომ იყოს, ვინაიდან იქ ნემსის თავებიც არის, ეს ქრომი მიწასთან ლაბორატორიულად sapirtsoned ვერ დგება. ანუ სუფთა უნდა იყოს ეს ფერფლი, რომ მიწაში დავმარხო. ანუ ჯერ ლაბორატორიულად უნდა შეამოწმო. კი, და შემცველობა მეტალების ან ძიმე მეტალების კი. ანუ ეს პრობლემაც არ შეიძლება საყოველთაოდ ნაგავსაყრელზე დამარხო. კი, ბატონო. მე როგორც ვიცი, ეხლა მიმდინარეობს ამაზე უკვე სერიოზული პროექტის სახე ეძლევა ამას და მე მგონი მალე იქნება, რომ სახიფათო ნარჩენების ნაგავსაყრელი უნდა გაიხსნას და ეგეც ერთი პრობლემაა, რომ სახელმწიფოს არ გვაქვს სახიფათო ნაგავსაყრელი და არის რუსთავში არის ერთი კერძო ნაგავსაყრელი, რომელიც შეძლების დაგვარად თანამშრომლობს კონკრეტულ კომპანიებთან. თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ეს თანამშრომლობა მოკლევადიანია, გრძელვადიანია, მე შეიძლება შემეშალოს. კი ბატონო. ეს ნაგავსაყრელი სანიტარი არის ესეთი კომპანია, რომელსაც გააჩნია ფანჯარა, ასე ვთქვათ, ამ ნაგავსაყრელზე, სადაც სპეციალური სახიფათო ნარჩენის ფანჯარას ვეძახით, რომ იქ ყველაფერი იქ არის ზეთი, უჯრედი, დიახ, ეს არის ზეთიც იქ იღვრება, პირობითად ვამბობ, ბიპის ემსახურებოდა და აქედან გამომდინარე ბიპის ნარჩენები, ეს ნავთობის პროდუქტების რაც დაიღვრებოდა და ასე შემდეგ, ყველაფერი იქ მიდის და ამიტომ ეს უჯრედიც ფაქტიურად ერთადერთია მთელ საქართველოს მასშტაბით. აი სახიფათო ნარჩენების სამარხი თუ გაკეთდა და სახელმწიფოს მხრიდან ეს ფერფლის თემას მოაგვარებს გარკვეულ წილად. ვიცით როგორი მომენტია, მოდით ესე ვიტყვი, ერთადერთი რითიც რეგულირდება, ანას შეკითხვას დაუბრუნდები, ერთადერთი რითიც რეგულირდება საქმიანობა ზოგადად სახელმწიფოში ნარჩენებთან მიმართებაში არის ნარჩენების ორგანული კანონი. ეს ნარჩენების, ხო, რომელიც გაწერილია როგორც მუნიციპალურ ნარჩენზე, ისე სამედიცინო სახიფათო ნარჩენებზე. ზოგადად სახიფათო ნარჩენები რო ვახსენოთ. ეხლა აქ ყველაზე საინტერესო არის ის, რომ კანონი ავალდებულებს საავადმყოფოებს, სამედიცინო დაწესებულებებს და ზოგადად დაწესებულებებს, რომლებიც სამედიცინო მომსახურებასთან არიან დაკავშირებულები, რომ თვითონ უზრუნველყონ სამედიცინო ნარჩენის გაუნებელყოფა. მოდი ესე ვიტყვი, უცხოეთში
სხვა ქვეყნებში, სადაც სამედიცინო ასე ვთქვათ, დაწესებულების გახსნა უნდა კონკრეტულ პიროვნებას, ლიცენზიის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი კომპონენტი მარეგულირებელი თუ რის გამოც უნდა გავიხსნათ, არის რომ კონდეს გარკვეული რაღაცა დეპარტამენტი, გარკვეული პირობითად ვიტყვი, თანამშრომელი, რომელიც პასუხისმგებელია ნარჩენების გაუნებელყოფაზე. ერთადერთი ესეთი საავადმყოფო, რომელიც საქართველოს სახელმწიფოს ტერიტორიაზე არის, მე თუ არ ვცდები, იყო ღუდუშაურის ეროვნული სამედიცინო ცენტრი, ისიც 2002 წელს აშენდა იაპონიის მხარდაჭერით გრანტი იყო გამოყოფილი და ინსინირატორი ედგა ტერიტორიაზე. ანუ ჩავთვალოთ, რომ ღუდუშაურის საავადმყოფო შეესაბამებოდა A კატეგორიის, ღუდუშაურის სამედიცინო ეროვნული ცენტრი შეესაბამებოდა A კატეგორიის სამედიცინო დაწესებულებას, სადაც აბსოლუტურად ყველა მომსახურება იყო ერთ ტერიტორიაზე. თუმცა როდესაც გვერდზე კორტები იყო და ეხლა თუ არ ვცდები დინამოს საწვრთნელი ფეხბურთის აკადემია გაიყიდა ადგილობრივი მიწები და მოსახლეობამ რომ ალყა შემოარტყა ღუდუშაურს, ინსინირატორი გააჩერეს. გამომდინარე იქიდან რომ ვახსენე ღუდუშაურის ტერიტორიაზე ინსინირატორი, ყველა ინსინირატორის წარმოებელი საერთაშორისო ბრენდები აკეთებენ პატარა ინსინირატორებს. ანუ აკეთებენ იმისთვის, რომ დათვლილია საწოლ დღეებზე სამედიცინო დატვირთვებიდან გამომდინარე, რამდენი შეიძლება კონკრეტულ საავადმყოფოს კონდეს დღის განმავლობაში, რომ იქ ფილტრიც უნდა გამოიცვალოს, თანამშრომელიც უნდა აიყვანოს და ძალიან ბევრი მომენტები არის, რაც არის გასათვალისწინებელი. ვინაიდან და რადგანაც ხას უსვავ ჩვენ ქვეყანაში არ ხდება მუნიციპალური ნარჩენების მომსახურების კომპანიიდან, პირობითად თბილისში თბილსერვისი ავიღოთ, ამ ნარჩენის გაუნებელყოფა და უბრალოდ გამიჯნული გვაქვს მუნიციპალური და სახიფათო ნარჩენები, საავადმყოფოები ეძებდნენ არსებულ რაღაცა მარტივად რო ვთქვათ კომპანიებს, ვინც მოახდენდა მოშორებას, აი მარტივენით რო ვთქვათ, მოვიშოროთ ეს ნარჩენი. კანონში გამოჩნდა რაღაცა პატარა, როგორ ვთქვა, ნაპრალი და კომპანიები, რომლებიც დღეს ემსახურებიან სამედიცინო ნარჩენის საავადმყოფოდან გამოტანას, მსგავსი კომპანიების მცნება კანონში არ არსებობს. ეს მე ვიძახი სრული პასუხისმგებლობით. ოღონდ ხას უსვავ, ჩვენს შემთხვევაში კომპანიები წერენ კონკრეტულ დავარქვათ ბიზნეს გეგმას, რომელსაც ამტკიცებს უკვე გარემოს დაცვის სამინისტრო და ჯანმრთელობის სამინისტროსთან ამ კომპანიებს არაფერი შეხების წერტილები არ აქვთ. გეზეშე ყველამ ვიცით, გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში დგება და ყველა კომპანიას თავისი აქვს. რომ გადავამოწმოთ დატვირთვები და კომპანიის მომსახურების რესურსი, აი არ შეესაბამება მოკლედ. ვერ ვიტყვი რომ არ შეესაბამება, მაგრამ 99% სამედიცინო დაწესებულებების, რომლებიც წინა მთავრობაში მე 2003-დან 2011 წლამდე ვიტყვი, პრივატიზირებული გახდა და კერძო საკუთრებაში გადავიდა სამედიცინო დაწესებულებები, ფაქტიურად ყველა კონტრაქტზე ამ კომპანიებს უწევთ ჯერ ერთმანეთთან ვაჭრობა, რომ ხელი არავინ ერთმანეთს არ შეუშალოს, ეს მოდით ქართულ ბიზნესს დავარქმევ და მეორე ყველაზე ცუდი მხარე ის არის, რომ სამედიცინო დაწესებულებებს უმეტესობას, შეიძლება 90%-ს განფასებაში არ უდევთ კონკრეტული манипуляცია დავარქვათ, მომსახურება დავარქვათ, ოპერაცია დავარქვათ, ნებისმიერი აი ამბულატორიაში თუნდაც გრიპის ვაქცინა რო გავიკეთო, ეს არის პირბადე, ხელთათმანი, ბახილი, ხალათი, თვითონ ეს ამპულა, შპრიცი და ასე შემდეგ. ანუ ამის განფასებაში თუ ღირს ეს 10 ლარი არ დევს მისი ასე ვთქვათ რა ღირებულების არის, რომ დაუშვათ ეს კომპანია შემოვიდეს და კონკრეტულად რაღაცა X თანხა გადაუხადოს, რომ ეს აქედან წავიდეს.
და შესაბამისად როგორ დადგა ეს ტარიფები? ანუ ეს გარემოს დაცვის სამინისტრო რაღაც საშუალო მაჩვენებელს თავაზობს ამ კომპანიებს თუ ეს არის მოლაპარაკების ბაზრის კვლევის საფუძველზე არის ანუ ხდება ესეთი რაღაცა არსებობს რამოდენიმე კომპანია როგორც თბილისში ისე რეგიონში თბილისის ტერიტორიაზე მოქმედებს რამოდენიმე კომპანია და სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ბაზრის კვლევის საფუძველზე ჩვეულებრივი ტენდერის საფუძველზე ხდება შერჩევა და ღირებულების მომსახურება ლოგიკაში სავარაუდო ნარჩენის წლიური რაოდენობა ხდება შეჯამება ეს როგორც ეპიდემიოლოგის საავადმყოფოს ეპიდემიოლოგის მხრიდან ასევე მთავარი ექიმი ექთანი ბევრი რგოლია ჩართული ამ რაოდენობის ასე ვთქვათ დადგენაში და რამდენად უღირს კონკრეტულ კომპანიას რომ მიიღოს მონაწილეობა და კილოგრამის შესაბამისად მოახდინოს მისი მომსახურების ტარიფი. ეხლა ყველაზე მთავარი რა არის? როგორც ამბულატორიული პაციენტი გვესახება, ასე გვესახება ჩვენ სტაციონარული პაციენტი. 2021 წელს, როდესაც კოვიდი დავამარცხეთ, სტატისტიკური მონაცემებით 22,000-მდე ექიმი ყავს ლიცენზირებული, რომელიც უშუალოდ ჩართულია სახელმწიფოში სამედიცინო მომსახურებასთან. მე მარტო ექიმებს ვიძახი სამედიცინო დაწესებულებებს და დაახლოებით მაგდენივე 22,000-მდე ექთანი ყავს. 270 სამედიცინო დაწესებულება ყავს მულტიპროფილური, რომელიც სტაციონარულს ვეძახით და პირობითად ვამბობ, მარტივად მსმენელმა რო გაიგოს, საწოლი დგას საავადმყოფოში და დაახლოებით 2200 ამბულატორიული პოლიკლინიკის ტიპის დაწესებულება გვაქვს, სადაც დაზღვევით თუ ჩვენი ჯიბით ვიხდით სამედიცინო კონკრეტულ მომსახურებას. ყველა ქვეყანაში კანონთან მიმართებაში არის ესეთი მინიშნება, რომ არსებობს ფორმულა, რის საფუძველზეც დგება სამედიცინო ნარჩენის აკუმულირება კონკრეტული მომსახურებიდან გამომდინარე, როგორც ამბულატორიული, ისე სტაციონარული. თუ ავიღებთ საშუალო არითმეტიკულით, რომ სტაციონარში პაციენტი რჩება პლუს-მინუს 6-7 დღე, მაშინ უნდა ვიანგარიშოთ, რომ თუ ოპერაციას არ გაიკეთებს, ამ 7 დღის განმავლობაში რაღაცა X კონკრეტული სახარჯი მასალა იხარჯება, დაწყებული კიდევ ხას უსვავ ექიმიდან გამომდინარე დამთავრებული პაციენტის იმ მომსახურე ეს გადასხმის სისტემებია და ბევრი ხელთათმანი, ბევრი ბახილი თუნდაც საცვლები და ასე შემდეგ, რაც უნდა გადაიყაროს. ეხლა ჩვენ რომ ცუდად ვიკამათოთ სამშობიაროში ბავში რო გაჩდება, პამპერსს რო უკეთებენ, საავადმყოფოს ტერიტორიაზე პამპერსი სახიფათო ნარჩენად ითვლება, ოჯახში ჩვენ რო შვილებს პამპერსებს უცვლით, ის მუნიციპალურში ითვლება. ანუ ესეც ძალიან საკამათო თემაა, რომ საავადმყოფო ხშირ შემთხვევაში კამათობს, რომ შენ უნდა წაიღო პამპერსი, ანუ შენ უნდა გადააგდო, იმიტომ რომ ეს ჩემთვის სახიფათო ნარჩენია და ზედმეტი კილოგრამია. და ზედმეტი კილოგრამია და მისთვის ზედმეტი ხარჯია და ალტერნატიულ წყაროს ვასახელებთ, რომ ეს არ არის სახიფათო ნარჩენი, მაგრამ ხურეთ თუ პაციენტმა დალია თუნდაც ერთი ტაბლეტი პრეპარატი და უკაცრავად მსმენელთან შარტთან ერთად ეს გამოყოფა მოხდა პამპერსში, მაშინ იძახიან, რომ ეს უკვე ქიმიურ ნარჩენში გადის. ვერ დავადგენთ კი ბატონო არსებითად რა არის ნარჩენი და რა არ არის, ანუ მე ცოტა ისე გამომივა, რომ ცოტა უტრირებ და უკაცრავად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ფრთხილი მოსაპყრობია ყველა ის მომენტი, რაზეც ჩვენ საუბრობთ. და ერთი კიდევ მინდა დავამატო, განვითარებულ ქვეყნებში დადგენილია ფორმულა, წეგან საუბრობდი, რაოდენობის კილოგრამი შეიძლება მოხდეს სახიფათო ნარჩენის, ანუ მომსახურებიდან გამომდინარე საავადმყოფოში, სამედიცინო დაწესებულებაში, ეს არის საშუალოდ 2 კილოგრამ ნახევარი სტაციონარზე და დაახლოებით 800 გრამამდე არის ეს ვიძახით ამბულატორია. ეს არის როგორც სტომატოლოგია და ასე შემდეგ. ეხლა რომ ავიღოთ 22,000 ექიმი, 22,000 ექთანი, ეს არის დაახლოებით 40,000 ადამიანი, მარტო დღეში ერთი ხელთათმანი რო გაიკეთოს, რო ავწონოთ, თან მოცულობითია ეს დაპრესილი ნარჩენი არ არის, ჩათვალეთ, რომ
სადღაც ერთ ტრაილერის კონტეინერს რაოდენობებზე გავდივართ. კრიფავთ, ხო? სახელმწიფოს მასშტაბით ვამბობ რა. კი ბატონო, თვითონ ამ სამედიცინო პერსონალის და უკაცრავად პლუს 21000 საწოლ ფონდი გვაქვს სახელმწიფოს. რომელიც ფაქტიურად COVID-ის დროს გაიზარდა. დიახ, საწოლ დღე გვაქვს ფონდი. 10%-იც რო ავიღოთ, 2 კილოგრამზე რო ვიანგარიშოთ, ჩავთვალოთ რომ მინიმუმ 20 ტონა გვაქვს სახიფათო ნარჩენი, რომელიც სახელმწიფოში ყოველდღიურად აკუმულირდება. რომლის ასე ვთქვათ, სტატისტიკა ჯერჯერობით მე ვერსად ვერ მივაკლი. კი ბატონო, სამედიცინო პერსონალის ანუ ამ კუთხით მომზადებას და სწავლებას და ტრენინგს ვინ უზრუნველყოფს და თუ არის კვალიფიცირებული. ძალიან კარგი შეკითხვაა. თავის დროზე იყო გარემოს დაცვიდან პირველი ასე ვთქვათ მოწოდება, რომ 2016 წელს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულება, როდესაც გაფორმდა, წარმოიქმნა აუცილებლობა, ასე ვთქვათ, ეკოლოგიასთან მიმართებაში ყველა დაწესებულების ასე ვთქვათ დადებითი მიდგომა. ანუ როდესაც მანამდე სახელმწიფო იყო პასუხისმგებელი ყველა იმ მომსახურებიდან წარმოქმნილ ნარჩენზე, ეხლა ყველა კომპანია გახდა პასუხისმგებელი ამ კონკრეტულ ნარჩენთან მიმართებაში. ეს სახიფათო იქნება თუ მუნიციპალური. მე ვიძახი შპს-ებს, კომპანიებს და ასე შემდეგ. იგივე პრინციპით, როგორც წარმომქმნელი გახდა ამაზე პასუხისმგებელი. ვინც წარმოქმნის. შეიქმნა ესეთი პოზიცია გარემოს დაცვითი მმართველი, რომელმაც ძალიან ბევრი დადებითი ქნა ყველა იმ ორგანიზაციაში, სადაც შეიძლებოდა ეს ადამიანი აიყვანა და დღეს როგორც მე ვიცი, არ არსებობს კომპანია, არ არსებობს შპს, სამეცნიერო დაწესებულება თუ ნებისმიერი ორგანიზაცია, ვისაც ეს გარემოს დაცვითი მმართველი არ ეყოლება. რაში მდგომარეობს ეს? სახელმწიფომ გარემოს დაცვის სამინისტრომ შექმნა პორტალი, ეს არის Waste.gov, რომ გავაკეთოთ პარალელი ფაქტიურად, აი ბიზნესის კუთხით რო ავიღოთ RSG, ანუ შემოსავლების სამსახურსაც აქვს კონკრეტული პორტალი RSG და ყოველდღიურად კატეგორიების შესაბამისად გარემოს დაცვითი მმართველი ვალდებულია საერთაშორისო კოდების შესაბამისად ატვირთოს იმ ნარჩენის რაოდენობა, წონა, სახეობა, თხევადი, მყარი, ყველანაირი მონაცემი და სახელმწიფომ უნდა ნახოს ამ კონკრეტული კუთხით აპუნქტი, ანუ წარმომქმნელი ვინ არის, ვინ წაიღო ტრანსპორტირებაზე პასუხისმგებელი ვინ არის, სად განთავსდა, ანუ სად მიიტანეს საბოლოო ჯამში, ანუ B პუნქტს არ დავარქვევ, სად მიიტანეს საბოლოო ჯამში, ვინ მიიტანა და რა სახით მოხდა კონკრეტული სამედიცინო თუ არასამედიცინო თუ სახიფათო ნარჩენის გაუნებელყოფა. შემდგომში რა ბედი ეწია იმისგან დარჩენილ დავარქვათ გაურკვეველ მასას, რომელიც ვერსად ვერ გამოვიყენებთ და ფაქტიურად გადასაყრელი. აი ამით გარემოს დაცვითმა მმართველმა ძალიან გააუმჯობესა სტატისტიკაც და ესე რომ ვთქვათ მიმართულებების განსაზღვრა რა ხდება ქვეყანაში ამ კუთხით. მე მაინც მინდა დაუბრუნდე მომსახურე კომპანიების გამოწვევებს რეალურად. ანუ ვინც ახორციელებს ამ ნარჩენების გატანას, ვინც უზრუნველყოფს რომ ეს ურნები მიაწოდოს საავადმყოფოს, ანუ აქვე მინდა აღვნიშნო რომ თვითონ ეს მომსახურე კომპანია აწვდის საავადმყოფოს ამ ურნებს სხვადასხვა ფერით გამოისახება ეს ურნები და შესაბამისად თავსდება იმ კონკრეტული ტიპის ნარჩენი, რომლისთვისაც მაგალითად ყვითელი ურნაა განკუთვნილი. ანუ ყვითელი, წითელი, სხვადასხვა ფერის. კი ბატონო. ეს მოაქვს და ალბათ ანუ მაგალითად მინიმუმ როდესაც რამდენიმე ობიექტს ემსახურება და ამ ობიექტების დატვირთვები სხვადასხვა გვარია ყოველდღიურად, ну რაღაცა საშუალო მაჩვენებელს იღებს, ხო? შესაბამისად ან ამცირებს ამ რა ქვია სამედიცინო დაწესებულებას, ვისაც ემსახურება, ან ზრდის იმის და შესაბამისად როგორ რა შეუძლია მან ასე ვთქვათ დაწვას ან ავტოკლავირების შედეგად გააუნებელყოს, ხო? მაგრამ კიდევ მინდა
ვიცი რამდენიმე კომპანია, რომელმაც მიიღო ჯარიმა არასწორად დასეპარირებული ნარჩენების შესახებ. გამო, როდესაც რადგან თქვენ რომ აღნიშნეთ, თავიდან კანონმდებლობაში სხვანაირად იყო ჩადებული, მაგრამ თავისთავად ვერ უზრუნველყოფენ საავადმყოფოები თვითონ ადგილზე ამის ასე ვთქვათ მოშორებას ადგილზე თავისი რესურსებით, ამიტომაც სჭირდებათ ეს კომპანიები, ხო? მაგრამ იმას გარემოს დაცვა ამოწმებს. რეალურად ორი სხვადასხვა სტრუქტურა არის აქ ასე ვთქვათ მოთამაშე, რომელიც ანუ ეს ვერ წავა, ეს კომპანია და ვერ დაადანაშაულა, ვერ მიმართავს ჯანდაცვას. კი ბატონო. ანუ აქ რა გამოსავალს, ანუ ეს არის ფაქტი, ხო? მაგრამ გამოსავალი სად არის? ანუ როგორ შეიძლება ეს კანონმდებლობა ამ კანონმდებლობაში იქედანაც და აქედანაც ვიპოვოთ ბმა, სადაც შეიძლება რომ რეალურად ანუ არ დაზარალდეს არც ერთი მხარე. ცოტა რთული შეკითხვა. ისევ და ისევ კანონმდებლობასთან მიმართებაში უნდა გაიმიჯნოს ვინ ამოწმებს სამედიცინო დაწესებულებას და ვინ ამოწმებს კონკრეტულ ორგანიზაციას, ვინაიდან და რადგანაც არსებობს ზღრუბლი, რომლის იქეთ კონკრეტული ნარჩენის მწარმოებელი აღარ ინტერესდება, სად მიდის ეს ნარჩენი და იმის, ასე ვთქვათ, მომსახურე კომპანიის დანაშაულის შემთხვევაში სრულ პასუხისგებლობას იხსნის, ვინაიდან და რადგანაც ვერ დასტურდება ბრალეულობა ორივე მხარის. თუმცა, მოდით ესე ვიტყვი რა, ჯაჭვური რეაქციით ხდება ეს ყველაფერი, თუ ერთი არ არის დამნაშავე, მეორე არ არის დამნაშავე, ან თუ იმ დღემ კარგად ჩაიარა, არავინ არაფერს აღარ აკეთებს. გასაგებია, მაგრამ მარტივი გამოსავალი არსებობს. პირველ რიგში კანონმდებლობის დონეზე უნდა დაჯდნენ ამ დარგის სპეციალისტები და შეიმუშავონ ერთი კონკრეტული მარეგულირებელი ორგანო, ჩემი აზრით, რომელიც გააკონტროლებს როგორც საავადმყოფოში სეპარირებულად თუ გროვდება ნარჩენი და რა რაოდენობის ნარჩენი გროვდება უპირველეს ყოვლისა, რა კატეგორიის, როგორ ვთქვა, რა სახით ხდება ამ ნარჩენის მომსახურება თვითონ საავადმყოფოს ტერიტორიაზე, საავადმყოფოს დავარქმევ ყველა სამედიცინო დაწესებულებას, შემდგომში რა სახით ხდება იმ კონტეინერების მოწოდება, რომლებშიც ხდება ამ კონკრეტული ნარჩენების შეგროვება, ვინაიდან და რადგანაც აღვნიშნეთ რომ უნდა იყოს ერთჯერადი და არა მრავალჯერადი გამოყენების, ხდება თუ არა სპეციალური საფენი, ანუ სპეციალური ცელოფნის ჩაფენა იმ კონტეინერებში, რომ თუნდაც სისხლიანმა შპრიცმა არ გაჟონოს და არ გააფუჭოს, ასე ვთქვათ, შემდგომი ტერიტორია, სადაც შეიძლება რომ ეს ან გატეხილ მდგომარეობაში, ან ბზარის მდგომარეობაში იყოს და უბრალოდ არსებობდეს მარეგულირებელი, მაკონტროლებელი ადამიანი, ვინც აი ამ შიდა სამზარეულოს გააკონტროლებს. შემდგომი ნაბიჯი არის იმ სატრანსპორტო საშუალებების შემოწმება, რომლებიც ფაქტიურად სპეციალურ ტვირთს გადაიტანენ, ინფექციურ ნარჩენს გადაიტანენ, მთელი თბილისის მასშტაბით და ხას უსვავ თუ კონტეინერი ხშირ შემთხვევაში ცელოფანში ხდება ამ ნარჩენების შეგროვება და შუქნიშანზე გაჩერებულ მანქანას შეიძლება ჩამოვიდეს ეს გაჟონოს, ასე ვთქვათ და ამან ვერავინ ვერ მიაქციოს ამას ყურადღება. რაც ყველაზე მთავარია, ისევ და ისევ დიდი პრობლემა არის იმ რესურსის მოტანა უკვე ადგილზე, სადაც ხდება ამის გაუნებელყოფა და ხელშეკრულებების კონტროლი, რამდენად ხდება სწორედ ნარჩენების ინსინირება, მე არ ვიძახი ტექნოლოგიურად, მე ვიძახი რაოდენობრივად, რომ არ შეიძლება დანადგარს კონდეს ტექნიკური მონაცემი 100 კილოგრამი და 3 waste gauge-ზე პორტალზე რაც თქვი 3-4 ტონა აიტვირთოს. ანუ ფაქტიურად ჩვენ თუ ვიძახით უყურეთ 8 საათიან სამუშაო გრაფიკს,
ჯერ მარტო სანამ ჩაირთვება ეს ინსინერატორი, გამოცდილებიდან გამომდინარე გეუბნებით, დაახლოებით საათნახევარი ჭირდება იმას, რომ ავიდეს კონკრეტულ ტემპერატურაზე და მერე მოხდეს ამ ნარჩენის ჩაყრა ამ კონკრეტულ ფეჩში. და ყოველ საათობრივად თუ ჩვენ ამ ნარჩენს ისევ ჩავყრით, იმ ფეჩის გასუფთავება არ ხდება და კონკრეტულად იმ ფეჩში ის ფერფლი წარმოიქმნება. ანუ წარმადობა ამ ფეჩის 100 კილო თუ იყო დილის 10 საათზე, 4 საათზე 20 კილო ხდება, იმიტომ რომ ის ფერფლი რჩება იქ. კი ბატონო. და მათემატიკაა ელემენტარული. მე არ ვიშვენ ხელს არავისკენ, ადვილად შესაძლებელია. თუმცა კიდევ არის ტექნიკური, ფინანსური პრობლემებიც, ვინაიდან ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია და ეს რო არა ვთქვა, არ შეიძლება. დღესდღეობით სამედიცინო მომსახურება DGG-სგან არის განთავისუფლებული. ყველანაირი მომსახურება, რომელიც სამედიცინო დაწესებულებაში პაციენტთან მიმართებაში ხდება манипуლირებით. ეხლა წარმოიდგინეთ ორი მომენტი, რომ ჟანგბადი რომ დაიტენოს სამედიცინო დაწესებულებაში, ან დერატიზაცია, დეზინფექცია მოხდეს სამედიცინო დაწესებულებაში, DGG-ს ფაქტურა არ იტვირთება და უშუალოდ კომპანია, რომელიც ემსახურება სამედიცინო ნარჩენების მომსახურებას DGG-ს გადამხდელია. გასაგებია. ანუ ეს მე ვიძახი, ადამიანი დაფიქრდეს. ხო, ეს მე ვიძახი ფაქტს, რომ არაერთხელ ყოფილა პარლამენტში საუბარი მაგაზე, კომიტეტთანაც ქონია ამაზე საუბარი, წინა მთავრობაშიც, დღევანდელ მთავრობაშიც, ანუ წვავე დგას ეს პრობლემა, რომ ჩვენ ვემსახურებით იმ ნარჩენს და ფაქტიურად სამედიცინო მომსახურების ერთ-ერთი რგოლი ვართ პაციენტთან, ანუ კომპანიას გულისხმობ. არის სამედიცინო მომსახურებასთან ასოცირებული, ვინაიდან ის რაც რჩება ჩვენია საბოლოო ჯამში იმ კომპანიის არის, ვისაც გააქვს. თუმცა ის რომ ოპერაციას აკეთებს 1000 ლარიანს, ის 1000 ლარი DGG-სგან არის განთავისუფლებული და 100 კილო როცა რჩება ნარჩენი, იმ 100 კილოში რაც არ უნდა გადაგვიხადოს სამონტყოფომ, სამონტყოფო DGG-ს ფაქტურას არ გვიტვირთავს და ხშირ შემთხვევაში, კონსიგნაციაზე ვსაუბრობ და გვიანდება გადარიცხვები, ვინაიდან იქაც თავისი ფინანსური სხვადასხვა პრობლემები არსებობს, ჩვენ DGG-ს გადახვდელები ვართ. კომპანიები არიან DGG-ს გადახვდელები. ეს DGG არ ვიძახი, რომ ტვირთად ადევს, თუმცა ფინანსურად საკმაოდ დიდი ბერკეტია იმისთვის, რომ თუნდაც მოხდეს მომსახურების უფრო უპრიანად და უფრო დადებითად შესრულება. აბსოლუტურად და პრინციპში თუ კი ამისა მომსახურების მიბმა მოხდა, იმიტომ რომ რეალურად სამედიცინო დაწესებულება თვითონ ვერ აგვარებდა ამას ამ საკითხს შიგნით, ხო, კონკრეტული რეგულაციის შემოღების შედეგად. შესაბამისად, ალბათ მასში უნდა ყოფილიყო, რომ ეს სექტორია, გადამამუშავებელი სექტორი, რომელიც განვითარებად ეტაპზეა ყველა მიმართულებით, ეს სამედიცინო ნარჩენის ახიფათო იქნება, საყოფაცხოვრებო თუ შესაფუთი თუ ასე შემდეგ. ეს არის გადამამუშავებელი სექტორი, რომელსაც აქვს გამოწვევები სერიოზული და ახლა ვითარდება და მithumedes აი ამ ნაწილში, სამედიცინო ნაწილში შესაძლებელია გარკვეული, თუნდაც არ ვიცი, სუბსიდირება დავარქვათ თუ გადასახადიდან ნაწილობრივ გათავისუფლება თუ სრულად განთავისუფლება საშუალებას მისცემს ალბათ ამ სექტორს, რომ მეტად განვითარდეს და მეტი პროგრესი რო იყოს და თანამედროვე დანადგარებით რო იყოს უბრალოდ რომ ის თუნდაც ის ლაბორატორიული კვლევები, თუნდაც ის ფილტრები, რომლებიც დაკავშირებულია სახარჯ მასალებთან უკვე ამ სამედიცინო ნარჩენის ინსინერებასთან და გაუნებელყოფასთან საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა და მერცმონეთ არავინ არავის არაფერს არ პატიობს, აი ელემენტარული კვამლიც რო ამოვიდეს ორგანიზაციიდან, ეგრევე ტელეფონს იღებს მომსახურება, ეგრევე ირეკება მერიაში, ეგრევე ირეკება გარემოს დაცვის ცხელხაში და აი გარემო ჩვენ კლავს, ასე შემდეგ და ჩვენ გავდივართ იმხელა ჯარიმებზე, კომპანიები უკაცრავად გავდივართ იმხელა ჯარიმებზე, რომ ვერ გეტყვით. ხო, გარკვეულწილად შეიძლება კაბალურიც იყოს. უღმესი მადლობა ლევან, სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო იწურება. ჩვენ დღეს საუბრობდით სამედიცინო ნარჩენებზე და მის მართვაზე. მადლობა ჩვენ მსმენელს. მადლობა ყველას. დროებით დაგემშვიდობებით. მადლობა ნამდვილად, დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.